მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გავშალო ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. შეიძლება ეს სიტყვა არ მოგეწონოთ, რას გიპირებთ. სწორედაც რომ რას გიპირებთ, რას აპირებს კი არა, რას გიპირებთ, ანუ პიროვნება, რომელიც თქვენთან ურთიერთობს, სწორედაც რომ თქვენთან მიმართებაში, აი თქვენ რას გიპირებთ. გესმით, დიდ სიყვარულს გპირდებათ თუ რას? მოდით აბა ვნახოთ, გავშალოთ ოშო ძენ ტარო და რა პასუხი აქვს, რა პასუხები უფრო სწორად, რა პასუხები აქვს აი ამ ძირითად თემაზე. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დაისმევა ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს არის ჩვენი ტრადიციული შეკითხვა, პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? მესამე, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს ტარო? მეოთხე შეკითხვა, როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? და მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? მოდით აბა ვნახოთ, რა პასუხები აქვს აი ამ შეკითხვებზე ოშო ძენ ტაროს. ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. აბა ვნახოთ, რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები. ქვედა კარტი ამოვიდა აი ესეთი მშვიდობიანი კარტია. ვნახოთ აბა, გავაგრძელოთ შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ დაგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მაინც დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა ინფორმაცია დაიჭიროთ სათქვენოდ, ან თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს და ძალიან გამოგადგეთ საჭირო დროს. ესე იგი, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? მესამე შეკითხვა, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში და როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს გრძნობებს? მეოთხე შეკითხვა, როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? და მეხუთე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მშვიდობიანი ურთიერთობაა, როგორც თქვენ დინებას მიყვებით. აბა რისი თქმა უნდა ამ კარტს, რა წყალქვეშა დინებებია. მშვიდობიანი, ჰარმონიული, მეგობრული ურთიერთობა ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს. მეორე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? როგორ ხედავს ტარო მის სურვილს? მისი სურვილიც არის, ჩემო კარგო, არის მისი სურვილი, რომ იყოთ ერთად. ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს, ტარო ესე ხედავს. მესამე, თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს? თქვენი გრძნობებიც არის
ძალიან პოზიტიური, ძალიან ამაღლებული, არ არის გამორიცხული ნაყოფიერებაც, ანუ მხედველობაში მაქვს ფეხმძიმობა, არ არის გამორიცხული პერსპექტივაში, ყოველ შემთხვევაში. ეს მესამე, მეოთხე, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? როგორ უნდა მოიქცეთ? ჩემო კარგო, იცით რა არის? თქვენ შენივრად გრძნობთ ამ ურთიერთობაში თავს და შეიძლება ითქვას ამ ურთიერთობაში აღმოაჩენთ რაღაც ახალს, ახალი ხედვა, თუ აი ხელმეორედ დაბადებული ვით გრძნობთ თავს. ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენ ამ ურთიერთობაში. და რაც შეეხება, ესე იგი, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად, თქვენ ეტყობა ეს არ გეშლებათ. უკვე იცით ძალიან კარგად, როგორც უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად. რაღაც ჰარმონიზაცია ბუნებრივად ხდება ამ ურთიერთობაში, როგორც ვხედავ. ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე არკანი, აი ესეთი მშვიდობიანი ამოვიდა. და მეხუთე, როგორ ხედავ სტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. აი აქ ცოტა რაღაცა სიფთხილე უნდა გამოიჩინოთ, სიფთხილე, ჩემო კარგო. რაღაც მატერიალური ინტერესი იჩენს თავს. აბა ვნახოთ, მატერიალური ინტერესი იჩენს თავს. თქვენი პარტნიორის მხრიდან. და აი აქ უკვე, აი როგორც წყალქვეშა დინებები, აი რაღაც საწინააღმდეგო დინებები, რაღაც აი ისეთი რაღაცა გამოჩნდა. ყველაფერი კარგად მიდიოდა აქამდე, მაგრამ აქ გამოჩნდა უკვე რაღაცა ფინანსური, მატერიალური დაინტერესება აი ამ პიროვნების, და ბოლოს მაინც ძირითადი შეკითხვა ასეთია: რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები, რას გიპირებთ პარტნიორი? ვნახოთ აბა, რას გიპირებთ პარტნიორი, ჩემო კარგო? და აბა ვნახოთ ერთი წამით. ხო, პარტნიორს აქვს, იცით, რაღაც თავისი ინტერესი ამ ურთიერთობაში, თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ თქვენც ძალიან ახლოს ხართ მის გულში. მაგრამ იცით რა არის? არის რაღაცა ინტერესიც ამ ურთიერთობიდან. ეს არის ფინანსური დაინტერესება, ეს არის მატერიალური დაინტერესება. და რაც შეეხება რას გიპირებთ, იცით რა არის? არც ისეც საშიც არაფერს არ გიპირებთ და საშინელებას. უბრალოდ ეს თუ გამოუვა ეს ინტერესი ფინანსური და მატერიალური, ხო კარგი, კი ბატონო, აკონტროლებს თავის აი ამ როიტყვენ ამ სურვილს, ძალიან კარგად აკონტროლებს და მართავს. თუ იქნება, იქნება. თუ არა და ნუ რას იზავს? თქვენ მაინც მოსწონხართ მას ისედაც. მოდით აბა ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი და მიზნები, ნუ ხო გავიგეთ. და რას გიპირებთ პარტნიორი? ცოტა ისეთი მართლაც ძალიან ისეთი შეკითხვა: რას გიპირებთ? მოდით ვნახოთ აბა მაინც, რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას თქვენი თავიდან მოშორება რაღაც აი ამ მატერიალური სურვილების გამო. აი ასე ვნახოთ აბა როგორ ხედავს ამ კაცის შესაძლებლობებს. ის წამსვლელია აი ამაზე, რომ ვთქვათ, თქვენ გაგცვალოთ მატერიალურ სურვილებზე. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი ამას. იცით რა არის? მისი და ამბიციების დასაკმაყოფილებლად კი არის რაღაცა მომენტში უჭირს, რომ აი ამ თავისი ამბიციების დაკმაყოფილება და მისი სრულყოფილებაში მოყვანისთვის კარგი იქნება ფინანსური ინტერესების დაკმაყოფილებაც, ხო გესმით? მარტო ეს არ კმარა, რომ თქვენთან კარგად არის. მარტო ეს არ არის საკმარისი მისთვის, როგორც ხედავ, აქ არის კიდევ საჭირო მისი ფინანსური რაღაცა ინტერესების დაკმაყოფილება. მე არ ვიცი ხო თქვენ რა ფინანსური შესაძლებლობა გაქვთ ასეთი, მაგრამ აქვს ამ კაცს ინტერესი აი ამ მატერიალური რაღაც ფინანსური რაღაც ზურგის გამაგრება. თვითონ როგორც ეთყობა, არ აქვს ამის საშუალება. ხო, აი როიტყვენ ამ თქვენი ურთიერთობის სრულყოფილებისათვის კარგი იქნებოდა, რომ როიტყვიან
ისეთი ხარდაჭერა ქონოდათ თქვენს მისთვის, ხარში ამოდგომოდით, ასე ვთქვათ, მატერიალურად, ფინანსურად, რომ აი ეს ინტერესი დაკმაყოფილდეს მასში. აი მაშინ უკვე ასეთ შემთხვევაში თქვენი ურთიერთობა იქნება ძალიან ძალიან კარგი, კმაყოფილი მისი მხრიდან, და ეს მისი მხრიდან კმაყოფილება თქვენზედაც გადმოვა, რა თქმა უნდა, და ორივე კმაყოფილები იქნებით. იცით რა არის, ეხლა დაუშვათ თქვენ რომ აღარ გქონდეთ და რომ აღარ კვებოთ აი ამ ფინანსური ინტერესებით ეს პიროვნება, მერე როგორ იქნება ეს უკვე არ ვიცი. მოდით აბა დავსვათ ასეთი შეკითხვა. ამ ფინანსური დახმარების შეწყვეტის შემდეგ ამ პიროვნების შეცვლას როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს მიმართ? როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს მიმართ? აი ეს ინტენსიურობა საით მიდის. აი ნახეთ, ეს ფინანსები ძალიან იმოქმედებს ამ პიროვნების სულიერ გარდატეხაზე, შეცვლაზე, ცვლილებაზე, ძალიან იმოქმედებს. თქვენ თუ შეუწყვიტავთ ამ პიროვნებას ფინანსურ დახმარებას, მაშინ ეს პიროვნებაც შეიცვლება. ეს პიროვნება საერთოდ შეიძლება ისევ განადგურდეს და ისევ დაცარიელდეს, როგორც აი დღეს არის ხელმოცარული, ისევ ხელმოცარული გახდება. და ამასთან ერთად, არა მარტო ხელმოცარული, არამედ შეიძლება ზურგიც კი შეგაქციოთ თქვენ. Ну, რაღაცა აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Ано, ესე იგი, ამ ურთიერთობის სრულყოფილებისათვის, მოდით ახლა შევაჯამოთ, ხო? სათაური ასეთია ჩვენი დღევანდელი საჯარო კაჟის: რას გიპირებთ პარტნიორი? Модит, აი ესე ჩამოვყალიბდეთ. Თუ თქვენ ამ პიროვნებას გამოკვებავთ კი არა, ერთი წამით, თუ დაეხმარებით, თუ მხარში დაუდგებით ფინანსურად, მაშინ ხო, კარგია. ეს ურთიერთობა ძალიან კარგი იქნება და კმაყოფილი იქნება ეს პარტნიორი თქვენით. მაგრამ თუ თქვენ შეუწყვიტავთ ამ დახმარებას, ან თუ არ დაეხმარებით, მაშინ ეს პიროვნება უბრალოდ დაცარიელდება სიყვარულისაგან. მას ის ვეღარ მოგცემთ ამ სიყვარულს, ის ვეღარ მოგცემთ ამ ურთიერთობას. ხომ გესმით? აქედან გამომდინარე, ამ პიროვნებისთვის მაინც მნიშვნელოვანია რაღაცა ფინანსური ხარდაჭერა, როგორც ვატყობ. თუმცა თქვენს მიმართაც არ არის გულგრილი, მაგრამ მისი გრძნობების სრულყოფილებისათვის ერთგვარ მოდერატორს წარმოადგენს, ერთგვარი მოდერატორი შეგიძლიათ იყოთ თქვენ, რომ ამ პიროვნებამ მოგცეთ სიყვარული, აი ასე ვთქვათ. და ეს თქვენი აქტივობა და თქვენი მოდერატორობა რაში მდგომარეობს, იცით? რომ დაუჭიროთ მხარი ამ პიროვნებას ფინანსურად, გესმით, მატერიალურად, ფინანსურად დაუდექით. აი თუ თქვენთვის მისაღები ასეთი ურთიერთობა, რა ვიცი, თქვენი ნება, ესეთი შინარსის ინფორმაცია ამოვიდა. Ано, рисит к вам ида уртиертобас, რომელსაც уртиертობა გამოჩნდა, რომელსაც გარკვეულწილად მართავს მატერიალური მხარე. გესმით? თუმცა გრძნობებიც არ არის გამორიცხული. რაც უფრო კარგი მატერიალური დახმარება იქნება, პარტნიორიც უფრო მეტად გრძნობები და სიყვარულით განიმსჭვალება თქვენს მიმართ. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე, სადაც გაიშალა ტარო, ოშოძენ ტარო. ასე ვთქვათ, საჯარო გაშლას უყურებდით ახლა ასეთი თემით: რას გიპირებთ პარტნიორი, მისი ჩანაფიქრი, მისი მიზნები? პასუხი გაეცა ხუთ შეკითხვას. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: როგორ ხედავს ტარო მის სურვილს, რომ უყვარდეთ და იყოთ ერთად? მესამე შეკითხვა: თქვენი გრძნობები ამ ურთიერთობაში როგორ ხედავს ტარო? მეოთხე შეკითხვა: როგორ უნდა მოიმოქმედოთ ამ ურთიერთობის შესანარჩუნებლად? და მეხუთე, ბოლო შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. მადლიერება გამოხატეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონებაზე და დაწკაპებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ.
შეგახსენებთ აგრეთვე პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343 და მირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გაგეშლით ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. სულ გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ორმხრივ სიყვარულს, ზედმეტი რაღაცა ბნელი ინტერესების გარეშე. როგორ გითხრათ, იცით როგორი ინტერესები, რა ქვია მას, გავარნი. რუსებში არის ესეთი სიტყვა და ქართულში ვერაგული. ვერაგული ინტერესების გარეშე. Ну, в принципе, ამ ურთიერთობაში რაც დღეს ინფორმაცია მოვიდა, ცოტა არის, კი, როგორ არა, ვერაგული ის ამოვიდა და ინტერესება ამ პარტნიორის მხრიდან. მაგრამ თან ამოვიდა მისი გრძნობებიც, გესმით? ის გრძნობებით არის თქვენს მიმართ, უბრალოდ კარგი იქნება თუ თქვენც დაეხმარებით მას ფინანსურად. უფრო მეტად გრძნობებით იქნება. Да, где вис ар момецона ай ам гашлаши, ром миси грзнобеби нелдеба, ту თქვენ შეумცირებთ მას ფინანსურ მხარდაჭერას. Хо, и რაღაც ай ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. Минда гисурот бедინერება, წარმატება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.